თანა ბერი ვინმე მივიდა მკურნალისა მიმართა ჰკითხა გაქვსა შენ მცენარე რაიმე მკურნები ცოდვათა ხოლო მკურნალმან რქვა მას მოვედ და მიიღე ძირი მორჩილებისა ფურცელი მოთმინებისა ყვავილის სიწმინდისა ნაყოფი კეთილთა საქმეთა დანაღე ფიალასა შინა მდუმარებისასა და განსერ საცრითა გულისხმის ყოფისათა და შთაყარენ ჭურჭალსა სიმდაბლისასა დაასკ წყალი ცრემთაგან ლოცველობისათა აღატყინე ცეცხლითა საღმრთოისა სიყვარულისათა განაგრილე მარხვითა დაამარილე ძმათმოყვარებითა და იხმიე კოვზითა სინანულისათა და ესრეთ ყოვლისა ამის აღმსრულებელი განკურნებულ იქმნების უკუნისამდე ამინ